შუადღე მშვიდობისა, ეთერშია გადაცემა ახალი შუადღე, გვანცასთან ერთად ბედნიერ და პოზიტიურ შუადღეს გისურვებთ ჩემო ძვირფასებო. დღეს ჩემი გადაცემის სტუმარია StrategEast-ის კავკასიის რეგიონალური დირექტორი ლიკა მერაბიშვილი. ლიკა, შუადღე მშვიდობისა, მიხარია რომ ჩვენთან ხარ და ძალიან საინტერესო თემაზე უნდა გვესაუბრო დღეს ჩვენს გადაცემაში. ნამდვილად, დიდი მადლობა გვანცამ წვევისთვის და მივესალმები მაყურებელს. როგორ ხარ პირველ რიგში? როგორია შენი შუადღისეული განწყობა, თავს როგორ გრძნობ და გვიხარია რომ ჩვენთან ხარ და განსაკუთრებით მიხარია ის რომ ახალგაზრდებისთვის ძალიან კარგ საქმეს აკეთებ და მოტივირებული ხარ იმისთვის რომ ეს ადამიანები ბევრი განათლება მიიღონ და რაც ყველაზე მთავარია შემდეგ დასაქმდნენ. მე მგონი რომ ეს ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა ჩვენთან საქართველოში, ამიტომ ამ ყველაფერს საკმაოდ წარმატებულად უწყობ შენ ხელს და მიგიწვის წვლილი იმაში რომ ადამიანებს და ჩვენი ქვეყნის განვითარებაში ახალგაზრდების დიდ წვლილს შეიტანო. მოდი დავიწყოთ სულთავიდან ორგანიზაციის შესახებ. 2020 წელს დაიწყეთ ეს საქმიანობა და უკვე ძალიან ბევრ წარმატებას მიაღწიეთ. კი, როგორ ხარ რომ კითხე და გეტყვით რომ ენერგიებით სავსე, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო და კარგი თემით მოვედი და მინდა რომ თქვენს მაყურებელს გაუზია რომ მითუმეტეს ჩვენი ერთ-ერთი სამიზნე აუდიტორია არის თქვენი მაყურებელი. ქართლის რეგიონი, გორის მაცხოვრებლები და მიმდებარე რეგიონი ასევე. რას ვაკეთებთ? სტრატეგიზმო დაიწყო ცოტა უფრო ადრე მოღვაწეობა არის საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელსაც საქართველოში ოფისი უკრაინაში, ყაზახეთში, ბელგიაში და ასე შემდეგ და ამერიკაში დაფუძნებული ორგანიზაცია. თუმცა აი 2020 წელს რაც დავიწყეთ, ეს იყო აი ჰაბის ტრენინგები. მაშინ როდესაც 2020 წელს საქართველოს მთავრობა მიიღო კანონი რომ საერთაშორისო კომპანიებს ნაკლები საშემსრულებლო გადასახადი უწევდათ 5% განსხვავებით სხვა კომპანიებსა და ჩვენ ქართული ორგანიზაციებისა, ამან შეუწყო ხელი იმას რომ StrategEast-ის ასე ვთქვათ კავშირებით შემოვიდა ძალიან ბევრი კომპანია საქართველოში, მაგალითად ვაიბერი, ეპამი, რომელიც არის ბელარუსული კომპანია და რომელიც IT ჰაბის განხორციელებაში გვეხმარება, იქსადელი და ძალიან ბევრი სხვა რომ აღარ ჩამოყვა და გავაგრძელო ეს სახელები. ამ ადამიანებს რადგან საქართველოში შემოვიდნენ, ჭირდებოდათ კადრი, ხო, პროფესიონალები, იმიტომ რომ თანამედროვე გადამზადებული კადრი და საუნივერსიტეტო განათლება ამისთვის საკმარისი არ იყო. ამიტომ IT Hub-მა, StrategEast-მა დაიწყო IT Hub-ის პროექტი და IT Hub-მა მოამზადა 2020 წელს 40 ახალგაზრდა. თანამშრომლობდით BTU-ს უნივერსიტეტთან, კავკასიის უნივერსიტეტთან და მათი ბოლო კურსელები, რომელიც უკვე IT სწავლობდნენ, ისინი გადავამზადეთ 40 ახალგაზრდა გაიარა საბოლოოდ ეს პროექტი და დავეხმარეთ დასაქმებაში. ისინი დღემდე მუშაობენ ამ საერთაშორისო კომპანიებში. და ეს ყველაფერი ქვეყნისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ 2021 წელს საერთაშორისო უცხოური ინვესტიციები, რაც საქართველოში განხორციელდა IT-ის კუთხით, იყო 150 მილიონი, რაც წინა წელთან, 2020 წელთან შედარებით, იყო ორჯერ გაორმაგებული და ეს რიცხვი იზრდება. რა კარგი მაჩვენებელია, რასაც თქვენ საუბრობთ ახლა და ეს არის ერთ-ერთი მოთხოვნადი პროფესია დღეს საქართველოში. ში თუ ვისაუბრებთ ამ თემების შესახებ, მართლა ძალიან ბევრი ადამიანი ერთ-ერთი ნომერ პირველი. სამწუხაროდ ბევრი არ ირჩევს სხვა პროფესიას უფრო ირჩევენ, მაგრამ მოთხოვნადი არის ნომერ პირველი. და აი ზუსტად ეს რომ მოთხოვნადი ნომერ პირველი არის IT და ახალგაზრდები ცოტა სხვა პროფესიას ირჩევენ. 10 დენა როცა გვაქვს მოთხოვნა, არ ყავს კადრი, სამწუხაროდ ახალგაზრდებში უმუშევრობის დონეც საკმაოდ მაღალია. 40% თითქმის 40% არის უმუშევარი ახალგაზრდების. ანუ ძალიან დიდი რიცხვია ქვეყანისთვის, როცა ახალგაზრდები თავარი ძალა არის, უნდა მუშაობდეს და ამ დროს არ მუშაობენ. ამიტომ ჩვენ დავეხმარებით დასაქმებაშიც, ეხლა უკვე ვილაპარაკებ უკვე წლევანდელ პროგრამაზე, კი. კი, EBRD-ის დაფინანსებით, ეს არის ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკი და ეს არის ას მინდა აღვნიშნო პირველი გრანტი საქართველოს მიმართ და არა სესხი, როგორც ეს მაგალითად ბანკებს აქვთ ხოლმე ქვეყნის მიმართ. პირველი გრანტი, რომელიც ჩაიდო განათლებაში. 200 ახალგაზრდას გადავამზადებთ საქართველოში, მცხოვრებ ახალგაზრდებს, საქართველოს მოქალაქეებს და ასევე იძულების გადაადგილებულ უკრაინელებს, რომლებიც ომის შედეგად ახლა საქართველოში ცხოვრობენ. კი, მათთვისაც ცალკე კოტა საქართველოში იძულებით გადაადგილებულებსაც, სამხრეთ ოსეთიდან და აფხაზეთიდან დევნილებისთვისაც ცალკე კოტა გვაქვს გამოყოფილი და ასევე გვაქვს რეგიონებზე ძალიან დიდი აქცენტი. ეს რეგიონები არის გორი
დავიწყებ. გორს აქვს პრიორიტეტი, ასევე აქვს ბათუმი, ზუგდიდი, ქუთაისი და ფოთი. თუმცა თუ რეგიონის იქით კიდე სხვა, მაგალითად თბილისის მაყურებელი ან არც კახეთის მაყურებელი გვიყურებს, მინდა ვუთხრა რომ ყველა შეუძლია პროექტში მონაწილეობა, უბრალოდ იქ მიუთითეთ თქვენი ქალაქი და თუ რეგიონებიდან ვერ შეიძლება აუცილებლად სხვა თბილისიდან და სხვა ქალაქებიდანაც შევარჩევთ. თუმცა დაგითხრათ რომ აი ეს პრიორიტეტი რადგან გორს აქვს, მინდოდა რომ გამეწერებინა თქვენი მაყურებლისთვის. ეს ეს ნამდვილად დაგეთანხმებით, იმიტომ რომ მგონია რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდისთვის იქნება ეს საინტერესო თემა და ჩვენ თუ დავაკვირდებით თუ რა ხდება ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს, ადამიანები თაობა ჩვენი და არა მარტო ახალგაზრდა თაობა, რაღაც განათლებისკენ უფრო მეტად ვიბრძვით ამ ბოლო დროს. ყოველთვის იყო, მაგრამ თითქოს უფრო მეტი ინტერესი, რაღაც შესწავლა, რაღაც სიახლე, ახალი სფეროს მოძებნა და ეს არ არის ახალი სფერო, თუმცა ერთ-ერთი როგორც უკვე აღნიშნეთ, ახალი სფერო არ არის, მაგრამ მუდამ განვითარებადი. აი მარტო ჩვენი ტელეფონების პროგრამები რამდენ ხანში ერთხელ მოგდის განახლება, ხო? და აი დღეს თუ რაღაცა გაკეთებ, ხო შეიძლება ის აპლიკაცია სხვანაირად დამხვდეს. ამიტომ მნიშვნელოვანია რომ დავეციოთ ბოლო მოვლენებს. ჩვენი ტრეინინგები არის დაახლოებით 6-დან 9 თვემდე. სხვადასხვა პროფესიას მოიცავს: ბიზნეს ანალიტიკა, net development და ასე შემდეგ, სააპლიკაციო ფორმაში. სულ რამდენი პროფესია გვაქვს? 7 პროფესია, ანუ IT-ის 7 მიმართულება არის და 6-დან 9 თვემდე მოუწევთ. საკმაოდ მოტევადი ტრენინგებია, ონლაინ არის, რაც თავარია. შეუძლიათ მათ თუ ისინი უნივერსიტეტში სწავლობენ ან მუშაობენ, შეათავსონ ონლაინ პლატფორმაზე ისინი მუშაობენ და შემდეგ მენტორებთან ერთად ერთ-ერთზე განიხილავენ საკითხებს და საბოლოო პროდუქტს ქმნიან. თუ ინგლისურის დონე, რადგან IT-ს ინგლისური ჭირდება, არ აქვს შესაბამისი დონე, A1 აქვს და არა მაგალითად B1-B2 რაც მოთხოვნაა. A1 დონე თუ აქვს, ჩვენ ინგლისურის კურსებიც გვაქვს გათვალისწინებული პროგრამაში და დავეხმარებით ინგლისურის დონის ამაღლებაში. სამოტივაციო წერილს ინგლისურად ავსებენ და სად მოძებნონ სააპლიკაციო ფორმა. StrategEast-ის Facebook ვერცე, ალბათ როდესაც ეს თქვენ სოციალურ ქსელში გავრცელდება, სახელით ეწერება ორგანიზაციის და მარტივად ნახავენ, თუ არა და ლიკა მერაბიშვილი მოძებნონ Facebook ვერცე. კი ბატონო, და პირველივე პოსტი, აპინული პოსტი მაქვს აპლიკაციის და მარტივად მოძებნიან, თუ არა მესენჯერში შეუძლია მომწერონ. ალბათ იკითხავს ჩვენი მაყურებელი ლიკა ასევე იმასაც, რომ სერტიფიკატები გაიცემა, დარწმუნებული ვარ და მაინც გვაინტერესებს ფინანსებთან დაკავშირებით, ეს არის ალბათ ლოგიკური ამ თავარი შეკითხვა, რაც ყველაზე მეტად აინტერესებს. გადასახ დელი თუ იქნება რამე, რა ხდება ამ კუთხით, უფასო იქნება ტრენინგები დავეხმარებით და მოდი ესეც უთხრათ მაყურებელს აუცილებლად. ერთ-ერთი მთავარი ეს არის, მე ფიქრობ მასთვის. კი, რომ მეკითხებიან რომ უფასო არის თუ არა, პასუხობ, დაფინანსებულია IBR-ის მე. უფასო არის, და საკმაოდ ძვირადღირებული ტრენინგია, საკმაოდ. უბრალოდ ამ შემთხვევაში არის დაფინანსებული IBR-ის მხრიდან და სტუდენტებისთვის ეს არის უფასო. მე რატო უსვამ ამას ხას, იმიტომ რომ რაღაცა უფასო რა შეიძლება მიანე ნებო თავი. და ამიტომ გამოდის რომ ეს დონორმა და მათ შორის რაც ჩვენ გვაქვს სტრატეგიის აღებული პასუხისგებლობა წყალში გადაყრილი თანხა და ამიტომ არ გვინდა. ორას ახალგაზრდა შევარჩევს იმის მიხედვით, რამდენად აქვთ мотиваცია რომ ბოლომდე მიიყვანონ ეს კურსი, რამდენად შეუძლიათ მათ და რამდენად აქვთ შესაძლებლობა რომ შემდგომ ამ პროფესიით დასაქვდნენ. იმიტომ რომ ჩვენ პროგრამაში გათვალისწინებული გვაქვს რომ ეს ადამიანები წარმატებული კურსდამთავრებულები დავასაქმოთ IT მიმართულებით და IT კიდევ გეხსენებათ რამდენად მაღალ ანაზღაურებადი პროფესიაა. კი, ეს არის მთავარი მართლაც, იმიტომ რომ რაღაცნაირად ლოგიკურია ყოველს გვინდა რომ მაღალი ანაზღაურება ქონდეს და ხელშეწყობა ამ ხრი მაქსიმალურად არის როგორც მე ხვდები უკვე. კი, და თან მოთხოვნაც არის, აი ხა წაღან ვსაუბრობთ რომ ჩვენ ეთერში ვერ გავიდოდით, რომ არა IT, მაგრამ ტელეფონსაც ვერ გამოვიყენებდით, კომპიუტერი არ გვექნებოდა და არ ვიცი დღეს ნებისმიერი ჩვენი ნაბიჯი რაც არ ვთქვათ, ყველაფერი არის დაკავშირებული ტექნოლოგიებთან. ეს კითხვაც მინდა დაგისვა უცნობლად, ასაკი რა ხდება, რა ასაკიდან რა ასაკამდე ადამიანებს შეუძლიათ რომ ჩაერთონ ამ პროგრამაში და მიიღონ ეს განათლება, შემდეგ სასურველი სამსახური რა თქმა უნდა. 18 ზემოთ. ასაკი შევზღუდავი, ამ თავი არის რომ იყოს 18 ზემოთ, რათა მე უფრო მეტად მოტივირებულები. კი, ამ დროს არ არის ეს მარტივი ტრენინგები კიდევ ერთხელ ახსენე და ამიტომ მნიშვნელოვანია რომ იყოს ეს თქვენ უფრო მეტად გაცნობიერებული ამ პროფესიით უნდა მუშაობა. ჩვენ პატარა ტესტიც არის აპლიკაციის ფორმაში 15 წუთიანი თუ არიან რომელი პროგრამა ინტერესებთ ან დონე თუ არიან, იმას თუ შეავსებენ უფრო მეტად გაერკვევიან რა პროფესიით შეიძლება დაინტერესდნენ. ასე თქვენ პატარა ფსიქოლოგიური ტესტია, თუ უნდათ და არიციან რა გააკეთონ, ესეც ინტეგრირებულია აპლიკაციო ფორმაში. და აი კიდევ ერთხელ ხას უსვამ რომ სამოტივაციო წერილში იმ
ჯგუფს, ვინც უნდა შეგარჩიონ, მაყურებელს მიმართავ, აუცილებლად გამოხატონ თავიანთი დიდი სურვილი და მონდომება, რომ ნამდვილად იმუშავებენ და კურს ბოლომდე მიიყვანენ და რაც თავარია, ინტერესი აქვთ IT სფეროს მიმართ, რომ იქ დასაქმდნენ. აი ეს წარმოჩინა. ეს ამინარი მგონია, რომ ნამდვილად ასეა და კურსის მიყვანა ბოლომდეც და შემდეგ უკვე დასაქმებაზე არიან ორიენტირებული ადამიანები, ამიტომ მთელი ყურადღებით არიან ამ საქმეში ჩართული. და კონკურენცია ესეთი მაღალია უკვე ამ პროგრამაზე საქართველოსთვის. კი, 1000-ზე მეტი აპლიკაცია მივიღეთ უკვე, რაც ანუ საქართველოსთვის არის წარმოუდგენლად დიდი. და ბევრი მსურველი ყავს ახალგაზრდებს, აინტერესებთ IT და ძალიან მიხარია. ლიკა, როგორც მივხვდი, ეს არის სამწუხარო რეალობა, რომ დასაქმების მხრივ ჯერ კიდევ გვაქვს ჩვენ ადამიანებს პრობლემები. ანუ ეს პრობლემა მუდმივად არის და რაღაცნაირად ვებრძვით დღემდე, გაერთიანებული არის უამრავი ადამიანი, თუნდაც თქვენ ორგანიზაცია, რომელიც ხელს უწყობს ამ ყველაფერს და გონია, რომ დავაღწევთ თავს ამ ყველაფერს. კი, ამ მოტივირებული ახალგაზრდებისთვის ბევრ კარგ საქმეს გავაკეთებთ. და რაც თავარია, ეს პროგრამა ითვალისწინებს რატომ რეგიონებში, იმიტომ რომ რეგიონების განვითარება მოხდეს. IT-ში შეგძლია იმუშაო, არ ვიცი, სიტყვაზე იჯდა გორში ან გორის რომელიმე მიმდებარე სოფელში და ემსახურებოდა კლიენტს ამერიკაში, დიდ ბრიტანეთში და ის როცა იქ მაღალ ანაზღაურებად ხელფასს იღებს და უკვე სიტყვაზე გორში ხარჯავს, ხა რეგიონის ეკონომიკაც ვითარდება და ამიტომ გადაწყვეტეთ, რომ რეგიონებზე ყოფილიყო აქცენტი, ადამიანებს არ მოუწიოთ თბილისში ჩამოსვლა ან არ საზღვარგარე წასვლა, თავიანთ საცხოვრებელ ადგილში, თავიანთ ქალაქიდან შეძლონ იმუშაონ ძალიან კარგ ადგილას და კარგ პოზიციაზე. ჯერჯერობით ეს ყველაფერი, როგორც მივხვდი, გეგმის მიხედვით მიდის ის რეგიონები, რომელსაც მოიცავს თქვენი ორგანიზაციის პროგრამა, რაც გაქვთ შედგენილი, თუმცა ალბათ ძალიან ბევრი მაყურებელი ჩვენ სრულიად საქართველოს გვიყურებს, მათ გაუჩნდებათ ინტერესი იმისა, რომ ჩვენთანაც თუ იქნებიან და ალბათ ვპირდებით, რომ სამომავლოდ არა მარტო რამოდენიმე რეგიონს სრულიად საქართველოსაც მოიცავთ. კი, ჩვენ ვშრომობთ იმისთვის, რომ სხვა დონერებიც მოვიძიოთ, რომ პრომეთ ადამიანს, კი, პრომეთ, იმიტომ რომ მომავალს პროფესია ამის გარეშე ვერ წავალთ და ეს ვითარდება არა მარტო საქართველოსში, არამედ მთელ სოფლიოში და ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ მოვიცოთ ყველა და ჩვენთვისაც რაც მქონდა ქვეყნის ეკონომიკის IT ეკონომიკის განვითარების კუთხით მუშაობთ სტრატეგისტი და ერთ-ერთი მიმართულება არის, რომ ეკონომიკა ვერ ვითარდება თუ არ ყავს ახალგაზრდა, ან არ ვიცი, დასაქმებული ადამიანი და ამ დასაქმებულ ადამიანს ჭირდება შესაბამისი განათლება. რაც კი, რაც სამწუხაროდ საქართველოს ჯერ კიდევ გვაკლია. და პირდაპირ გავდივართ ამ ახალგაზრდებზე, რომ მათი განათლება გავსაზრდოთ. მოტივაციას როგორ ხედავ? შენ გაქვს ძალიან ბევრი სტუდენტთან ურთიერთობა, ხვდები მათ ყოველდღიურად თითქმის და ესაუბრები და ერთად აკეთებთ ამ საქმეს, რაც შემდეგ უკვე მათი წარმატება და არა მარტო მათი, იმიტომ რომ ეს ქვეყანა სჭირდება პირველ რიგში, ხო? ნიჭიერი ადამიანები, რას ხედავ, როგორ გრძნობ რა მოლოდინები გაქვთ და თავად მათი სტიმული როგორია? კი, სწორედ აღნიშნეთ, მე ლექტორიც ვარ უნივერსიტეტში, ვასწავლი რამდენიმე უნივერსიტეტში და ძალიან მოტივირებული არიან. თუნდაც არ სწავლობენ, არ ვიცი, IT-ს, მაგალითად ვასწავლებ ფსიქოლოგიას და ფსიქოლოგიის სტუდენტებს, იმდენად ინტერესით მისვენენ და იმდენად აინტერესებთ. აღარ ვიწყო უკვე IT-ით და ეკონომიკის და ბიზნესის კუთხით, ვინც არის სტუდენტები, მაგალითად ორი დღე წინ მქონდა ქუთაისის უნივერსიტეტში შეხვედრა და ძალიან დიდი რაოდენობა სტუდენტების დაესწრო, იმდენად რომ ძალიან გამიხარდა, არ ველოდი ნამდვილად, ძალიან აქტიურად და მე კითხვები იყო, მე უკვე მეილებსაც წერდნენ, მირეკავდნენ. მათ შორის გორშიც როცა ქონდა შეხვედრა, მაშინაც იყო ძალიან დიდი აქტიურობა და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ აქტიური ახალგაზრდა ნიშნავს დიდ წარმატებას, ქვეყნის წარმატებას და ნიშნავს იმას, რომ ქვეყნის ბიუჯეტი და ქვეყნის ეკონომიკა ვითარდება, იმიტომ რომ და სხვა თუ შორის ამაზე ხშირად საუბრობთ, გადავარჩინოთ და ამ გონი გადავარჩენთ, ნამდვილად და ესეიოდი. ყველაზე ხშირად ასმული შეკითხვები რა არის, რაც მათ აინტერესებს, ალბათ არის ეს კითხვები და რა შეიძლება რომ აქედანვე უპასუხოთ უკვე მაყურებელს, რა აინტერესებს ხშირ შემთხვევაში? მოდი მაშინ ესე მივყვები, აინტერესებთ რამდენი ხნიანია და კიდევ ერთხელ გავმეორდები, ეს არის 6-დან 9 თვემდე, გააჩნია რომელ პროფესიას აირჩევენ, იმიტომ რომ ჩამონათვალში რამდენიმე პროფესია არის, აინტერესებს არის თუ არა ეს უფასო და ვამბობ რომ IBRD-ის ფრი და კი დაფინანსებულია და უფასოა. კითხვები აქვთ, ინგლისურის დონე არ ვიცი და შესაძლებელია ჩემი დონით, კი ჩემი დონით ჩავერთოთ და პასუხობთ რომ ეს არის პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ ჩაუტარებთ ინგლისურის კურსებსაც
აიღებენ და დავეხმარებით, ესეც უფასო იქნება. მე კითხებიან, მუშაობდა თუ არ შესაძლებელი, რა ფორმატშია და ფორმატი არის ონლაინ და შესაძლებელია თუ ამაში დროს გამონახავთ. ასევე მე კითხებიან, უკვე მუშაობს და შეიძლება რომ უფრო მეტად განივითაროს ცოდნა, იმიტომ რომ რაღაცა ცოდნა აქვს IT-ში. პასუხობთ, დიახ, ეს არის როგორც გადამზადება, ისე მომზადება, რაც იმას ნიშნავს, რომ თუ საერთოდ IT სადაც არ გაქვთ შეხება და ნულიდან კიდევ არ ვიცი მაგალითად მეგობარი ვიყავს, რომელიც ბანკში მუშაობს და ეხლა უნდა რომ IT-ს დაეუფლოს და მანე ჩემოიტანა. ძალიან ბევრმა ჩემო მეგობარმა ჩემოიტანა მათ შორის ამ აპლიკაცია და ძალიან ბევრი უცხო ადამიანი წერს, რომ აი რაღაცა ამ პროფესიით მუშაობ და ძალიან დამაინტერესა, თქვენ რო გიყურეთ, მოგისმინეთ და თუ შეიძლება შემოვიტანოთ. კი, ყველა შეუძლია. თავი იყოს 18 სემოთ, ასაკით. თავი იყოს, რომ ქონდეთ მონდომება, რომ და დაგვანახოთ ის, რომ ბოლომდე მიიყვანთ ამ კურსს და ქართ IT-ით დასაქმებ IT-ის სფეროში დასაქმებით დაინტერესებული. უმეტეს შემთხვევაში საუბარი სწავლების დროს ინგლისურ ენაზე მიმდინარეობს. კი, იმიტომ რომ უცხოელი ტრენერები გვეყოლება. წეგან მახსენე ეპამი, რომელიც საქართველოში აქვს ოფისი, მაგრამ ჩვენ მთავარ ოფისთან თანამშრომლობთ ამჯერად და მისი ტრენერები, ანუ ბელარუსული კომპანია ეპამი, რომელიც ერთ-ერთი ძალიან განვითარებულია IT-ის კუთხით ეს ქვეყანა და ეს ორგანიზაცია კომპანიის მარტო საქართველოს 3000-ზე მეტი თანამშრომელი ყავს, წარმოიდგინეთ და სოფლის მასშტაბით ეს ძალიან დიდი რიცხვია. ბევრ ქვეყანაში ყავს აქვთ ოფისები და ზუსტად აი ეს ეპამი, რომელიც მთავარი ოფისის წარმოადგენები დაატრენინგებენ. ანუ ფაქტიურად ჩათვალეთ, რომ გამზადებენ დასაქმებისთვის. ფაქტიურად ის ადამიანები, რომლებიც მუშაობენ ათვლი, ანუ შეიძლება თქვენ აგიყვანოთ სამსახურში, თავიანთ კადრებად გზდიან და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს. რა დიდი რისკია ამ ყველაფერში ჩადებული და რაღაცნაირად თითქოს ადამიანურიც, ფინანსურიც და კი. ხო და უნდა იყოს გამართლებული ნამდვილად ასია. უნდა დაგისვათ აი ესეთ შეკითხვა თქვენთვის, რა იყო მთავარი ინსპირაციის წყარო, რომ ესეთ კარგ საქმეში ჩაერთეთ და გადაწყვეტეთ თქვენ ახსენეთ რომ ლექტორი ვარ და უკვე მე გამეცით პასუხი, თუმცა მაინც მაინტერესებს. თავიდან დაინტერესება რა იყო, რომ დახმარებოდით არა მარტო ქართველ ახალგაზრდა ნიჭიერებს, არამედ სრულიად საქართველოს განვითარებაში. ძალიან დიდი ხანია სამოქალაქო საზოგადოებაში ვარ, მუშაობ სხვადასხვა ორგანიზაციაში მუშაობდი. 2020 წელს მეც დავარსე ჩემი ორგანიზაცია განათლებისა და განვითარების სივრცე, რომელიც ახალგაზრდებთან მუშაობდი, მუშაობ ამ ორგანიზაციითაც. სტუდენტებთანაც იქიდან გამომდინარე, რომ ლექტორი ვარ, ძალიან მჭიდრო და ახლო კავშირი მაქვს და განათლებას რაც ეხება და ახალგაზრდებს და სტუდენტებს ის ყავს ჩემი სფერო ახლა. მაგრამ როცა აპრილში 2022 წელს აპრილში შემოთავაზე სტრატეგიში მუშაობა და გამაცნეს რომ აი IT Hub-ის ტრენინგები ზე მიდიოდა მუშაობა, გეკმება ის რომ რამდენ საინტერესო და კარგ საქმეს აკეთებს ეს ორგანიზაცია, ბევრი არ მიფიქრია და დავთანხმდი. თავიდან ცოტა მეშინოდა, იმიტომ რომ ფიქრობდა სპეციფიური იქ რომ რაღაცას მელაპარაკებდნენ Java development-ი, ჩემს უცხო სახელები იყო და მეთქი როგორ შევძლებ, მაგრამ საბოლოო ჯამში თავერკვია სფეროში კომპანიებშიც უკვე და თამამად შემიძლია რომ ამ სფეროზე ვილაპარაკო. ძალიან საინტერესოა, მართლა იმდენად ვითარდება სწრაფად, იმხელა ინტერესია ქვეყნის შიგნით, ქვეყნის გარეთ, რომ ფიქრობ ერთ-ერთი ჩემი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იყო და წარმატებული და ასე ვთქვათ გამართლებული გადაწყვეტილება სტრატეგიში მუშაობა და დღეს უკვე როდესაც IT Hub-ის პროექტით სხვადასხვა ტელევიზიებში მივდივარ და ვაცნობ მაყურებელს, ხვდები სტუდენტებს, ხვდებით ორგანიზაციებს და ვეუბნებით რომ აი ამდენ ახალგაზრდას ვამზადებთ, უფრო მეტი სიამაყის გრძნობა მეუფლება, ოღონდ ჩემს უკან კიდევ დგას ჩემი ჩვენი უკრაინის ოფისიც, რომელიც გვეხმარებიან, ასევე ის ტრენერები, რომლებმაც უნდა გადაამზადონ, ასევე IBRD-ის წარმომადგენლები, რომლებიც ჩართული არიან ამაში, დიდ რესურს მოითხოვს ეს ყველაფერი და ის ყოფას. კი, კი, ნამდვილად. და იცი რა მაინტერესებს, ჩვენ ვართ ძალიან ნიჭიერები, ამას თუ აღნიშნავენ, როდესაც ჩვენ სტუდენტებთან ლექციები აქვთ და უსმენენ. მე მგონია, რომ ძალიან მარტივად ვითვისებენ ისინი ამ პროფესიას, რასაც ასწავლით და პროგრამებს, რასაც გადიხართ. კი, ნამდვილად, იმიტომ რომ აი წაღან აღნიშნე პამს ყავს 3000 თანამშრომელი. იქ რომ დამპატიჟეს 2 წლის იუბილეზე და მივედი, იმდენი ჩემი სტუდენტი ვნახე, რომ ძალიან ესე გამიხარდა და მათ შორის აი ეს Facebook-ზე რომ დამეხალმე რომ ხეთ დაიწყო მუშაობა,
ძალიან ბევრი ადამიანია ჩემგაშემ, რომელიც ამ ორგანიზაციაში მუშაობს და რა თქმა უნდა ესენი არიან წარმატებული ახალგაზრდები. მიხარია რომ მე მათი მეგობარი ვარ, ამდენ კარგ ადამიანს ვიცნობ, კი, ამდენ კარგ ადამიანს ვიცნობ და ზუსტად ეს ახალგაზრდები არიან, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვან პროდუქტებს ქმნიან. ჩვენი პარტნიორი არის ჯიტა და მარტო ჯიტას რო გადახედოთ, თუნდაც მათ Facebook გვერდზე იმდენი პროექტი აქვს, არ ვიცი, ქალების პროექტი, პროექტი 500, რაც ნიშნავს რომ რაღაცა 500 კომპანიის მათ შორის სტარტაპებს ეხმარებიან. რომ არა ნიჭიერი ახალგაზრდები, ძირითადად სტარტაპებში ახალგაზრდები იღებენ მონაწილეობას, რომ არა ნიჭიერი ახალგაზრდები, ესენი ეს პროგრამები ვერ გამართლებოდა და ჯიტას იმდენად წარმატებული მუშაობა აქვს ახლა, რომ უფრო მეტ განვითარებაზე ფიქრობენ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. აი მაგალითად მარტი მაგალითს კეთყვით, გუშინ ჩემი სტუდენტი ნია მეუბნება, რომ უნდა შეიტანოს სტარტაპების პროგრამაში მიიღოს მონაწილეობა და მეგობრების ჯგუფი ყავს შექმნილი და მინდა ვთქვა, რომ არა ისინი და რომ არა ასე ვთქვა წარმატებული და ნიჭიერი ახალგაზრდები ვერანაირად ვერ მოხერხდება, ვერც IT ჰაბი განხორციელდებოდა და ვერც სხვა პროექტები. და მას ნიჭსა გზაფართოდა, აჰა ბატონო არის ხელი შეწყობა. წარმატება უკვე თქვენს მხარესია. ძალიან საინტერესოა თქვენთან საუბარი, საინტერესო პროგრამა გაქვთ ნამდვილად და თქვენს ორგანიზაციას პირველ რიგში ვუსურებთ წარმატებას. ერთად შევუწყოთ ხელი. შევუწყოთ და კიდევ ერთხელ სანამ თუ ვასრულებთ, მოდი ვთქვა, ჩადნახონ აპლიკაცია. რაც თავარია ეს არის, რომ თუ StrategEast-ის Facebook გვერდს ვერ მოძებნიან, მაინც ინგლისურად უნდა მოძებნონ და ცოტა რთული ახალმე გაიაზრო, როგორი წერება ინგლისურად, მარტივად ლიკა მერაბიშვილი მოძებნან Facebook გვერდზე და პირველივე პოსტი საჯაროდ მიდევს, კი, საჯაროდ მიდევს აპლიკაციის ფორმა, ასევე შევლეთ მესენჯერშიც მომართონ და ჩავუგდებ. ამ ინფორმაციას მოგაწვდით ჩვენს ლიკა მერაბიშვილი. მე სხვა რა დამრჩენია, რომ უღრმეს მადლობა გადაგიხადო, ბევრი წარმატება გისურვო და მეც დავფიქრდები ამ ყველაფერზე. კი, გამოგიგზავნით აპლიკაცია ფორმას. უნებურო ძალიან ბევრი ადამიანია მსგავსად აი ესე. კი, სადაც მივდივარ, ძირთაც წამყვანები ხომ ახალგაზრდები არიან და იმდენად ინტერესდებიან, რომ სულ გვევნებიან, აი ჩვენც დავინტერესდებით და ხანდახან მეშინია ხოლმე, რომ ტელევიზიაზე სარწავართო წამყვანები ან ოპერატორები. თუმცა ძალიან კარგია და რაც უფრო ბევრს ვისწავლით, ეს ჩვენთვის კარგი იქნება. უღრმეს მადლობა გისურვებთ და ბედნიერი დღე მინდა გისურვოთ. მადლობა ასევე. არ გადართოთ, იყავით ჩვენთან ერთად. სულ მალე დაგიბრუნდებით დროებით.